ლომისობის სახელობის უძველესი ტაძრის შემორჩენილი ნანგრევებიც კი განადგურების პირასაა. მიზეზი თბილისის შემოვლითი რკინიგზის მშენებლობაა. Ავჭალის დასახლებაში მცხოვრები მოსახლეობა, სამონასტრო კომპლექსის ადგილზე რკინიგზის მშენებლობის შეწყვეტას ითხოვს. ტაძართან ერთად საფრთხე ადგილობრივების სახლებსაც ემუქრება, რადგან რკინიგზა დასახლებიდან რამდენიმე მეტრში გადის. ამ პრობლემით დღეს ქართული ოცნების გლდანის მაჟორიტარობის კანდიდატი სოსო ჯაჭვიანი დაინტერესდა. Якამდე მოვართ ეკლესიის ძირამდე. არაფერი არ შეეხებავდა. Ну ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ვინც დავრჩებით, მე ამას გავაკეთებთ და შევატყობინებთ და რა ცოტა რაღაცებს ავკრიფავთ და ეკლესიას დაუბრუნებდით პირვანდელ სახეს, მაგრამ ეხლა რო გზა არ ეყოთ, არ აიღეს ის კედელი, ხალხი რო არ მოყოლილიყო და ფული არ მიეცა იმათვის და აქეთკენ გადმოვიდა და პირდაპირ გადაუარეს ხატებს და ეკლესიას. Ах ყოფილა სამონასტრო კომპლექსი. ესენი ხო ცნობილი არიან ეს ჩვენი რეჟიმი იმით, რომ როცა თვითონ მოვიდნენ ხელისუფლებაში, პირველი რაც გააკეთეს, ეკლესიების ნგრევით დაიწყეს. ეხლა მე არ მოუყვები სად რა როგორ. ეხლა თავისუფლად ხომ შეიძლება, რომ გვერდია უარო. მაგრამ ეს ყველაფერი დაკავშირებული არის ფინანსებთან. ეს ყველაფერი ესენი როგორ მუშაობენ, რას აკეთებენ, მე რა ყოფილა ქართველებმა თვითონ, ვინც აქ მუშაობდნენ, სასტიკი ვარი განაცხადეს, ეხლა ერთი ტრაქტორი და ჩამოხტარა და გაქცეულა.